გაგვიზიარეთ, დაგვირეკეთ, მოგვიყევით. ჩვენ ვუსმენთ ერთმანეთს. ნინი ხუგაშვილთან ერთად. ვუსმენთ ერთმანეთს. საბავშვიდობის მოგესალმებით რადიო იმედის დღე ეთერში ვიწყებთ პროექტს ვუსმენთ ერთმანეთს მე გადაცემის წამყვანი ნინი ხუგაშვილი ვარ და დღეს ვისაუბრებთ რეგისტრაციის შესახებ ბაგა-ბაღებში. როგორ აფასებთ საბავშვო ბაგა-ბაღებში რეგისტრაციის პროცესს გახლავთ ინტერაქტივისთვის განკუთვნილი შეკითხვა შეგიძლიათ დაარეკოთ ნომრებზე 292 11 88 292 11 99 და მიიღოთ ინტერაქტივში მონაწილეობა კახაბერ გვანცელაძე თბილისის ბაგა-ბაღების მართვის სააგენტოს ხელმძღვანელი გსტუმრობს დღეს საბავშვიდობისა მოგესალმებით ბატონო კახაბერ მადლობა რომ მივესალმები რადიო მსმენელს. ასეთი გადატვირთული და შეიძლება ითქვას ისტერიული დღის შემდეგ მოახერხეთ ჩვენთან სტუდიაში სტუმრობა. როგორია ვითარება? რამდენი ადგილი იყო? რამდენი დარჩა ვაკანტური? რამდენი დარეგისტრირდა? რა შეგიძლიათ გითხრათ სტატისტიკისა და ციფრების შესახებ საწყის ეტაპზე? პირველ რიგში მინდა გითხრათ რომ რეგისტრაცია რეალურად ხარვეზების გარეშე ჩაიარა. გულისხმობ ტექნიკურ ხარვეზებს ჩვენი მხრიდან, ანუ სააგენტოს სერვერმა და პორტალმა გამართულად იმუშავა. სტატისტიკას რაც შეეხება 11000 ბავშვი არის ამ შამათ რეგისტრირებული და დაახლოებით 4000-მდე ადგილი არის ვაკანტური. ეს გახლავთ ციფრებში. რეგისტრაცია. უბნების მიხედვით რომელი ყველაზე მოთხოვნადი უბანი, რომელი ყველაზე მოთხოვნადი ბაღები შეგიძლიათ გითხრათ? მოსახლეობის დასახლების ინტენსიფიკაციიდან გამომდინარე, რომ მოსახლეობის რაოდენობა სადაც მაღალი არის, რეალურად იმ რაიონებში, თბილისის იმ რაიონებში მოთხოვნა არის მაღალი. ასევე გამომდინარე იქიდან, რომ გარკვეულწილად ბიზნეს ცენტრები გახლავთ ეს რაიონები და დასაქმებული მოსახლეობა სწორედ ამ რაიონებში უფრო მეტად გახლავთ. არის საბურთალოს რაიონი, ვაკის რაიონი, მთაწმინდა, ჩუღურეთი. ამასთანავე უნდა ითქვას, რომ ბაღები თავისთავად არის ყველა ამ რაიონში, თუმცა მოთხოვნებს რეალურად მოთხოვნა რაც არის ბაღების საჯარო სერვისებზე, სამწუხაროდ ვერ აკმაყოფილებს რაოდენობრივად. მსმენელია როგორც მაინჩდება, კომენტით მოვისმინოთ მისი შეკითხვა და შემდგომ უკვე გადავიდეთ მერის მიმართვაზე, რას ნიშნავდა თქვენთვის ეს. საბავშვიდობისა მოგესალმებით. მალე გამარჯობა. გისმენთ? ეს თემა მაინტერესებს 156 ბაღში მინდო და დარეგისტრირება და საიტი გაიჭე და 5 წუთი საერთოდ ვერ შევედით, როცა შევედი უკვე ადგილები აღარ იყო და იქვე მახლობლად სხვა ბაღია, მაგრამ ფიზიკურად არ მაწყობს და შეიძლება ან საბუთების გადატანა, ან რა პროცედურა უნდა გავიარო, ან როგორ მოვიქცე. იმ ეზოში ვცხოვრობ ბაღის ეზოში და პატარა მყავს მეორეც და ფიზიკურად ვერ ვახერხებ ტარებას და ანუ გამოსავალი თავისუფალი ადგილები სადაც არის, სწორედ იმ ბაღში უნდა დაარეგისტრიროთ პატარა. იქ დავარეგისტრირე, დიახ, მაგას გულისხმობ და შემდეგ გადატანა ან რამე პროცედურა თუ არსებობს სექტემბრამდე. თავისუფალი ადგილი არ იქნა, ან რომელიმე ბავშვი ამოირიცხა, ან აღარი არა ბავშვმა და აქედან გამომდინარე ამოირიცხა. ისე თავისუფალი ადგილი არ ჩნდება. და გადაყვანაც ამ შემთხვევაში მოხდება. ამ შემთხვევაში მომეცემა საშუალება რომ გადავიყვანო. თავისუფალი ადგილი იქნება. როგორ იგებს მშობელი? მანამდე რამე განცხადების დაწერა არის საჭირო თუ როგორ ხდება? შეიძლება ბაღის დირექტორის სახელზე დაწეროთ განცხადება და გაცნობებენ ესეთი არსებობის შემთხვევაში. ანუ ბაღის დირექტორის სახელზე უნდა მივიტანო ფიზიკურად განცხადება. ხო, სურამში ვარ და ჩასვლა მომიწევს ქალაქში მაგას გულისხმობ. უნდათ ელექტრონულად მოგმართეთ სააგენტოს და ჩვენ გადავამისამართებთ შესაბამის ბაღში. დიახ, ეგრე მირჩევნია. კარგით, დიდი მადლობა. კარგად ზანდებოდეთ. მსმენელს რომელსაც დაერეკა შეიძლება ითქვას რომ და მიულოცოთ, რადგან მოახერხა რომელიმე ბაღში მაინც დარეგისტრირება მის ახლოს ბაღში დარეგისტრირება მაინც არ არის რადგან მოწყობდა ტერიტორიულად. ასაკებია, უღრმესი მადლობა. რაც შეეხებათ იმ მშობლებს, იმ ბავშვებს, რომლებთა დარეგისტრირებაც ვერ მოხერხდა. რა ბედიელით მათ. თქვენ აღნიშნეთ რომ 4000 ადგილი არის ვაკანტური, მაგრამ შესაძლებელია ძალიან მოშორებით იყოს უბნების თვალსაზრისითაც კი ეს ვაკანტური ადგილი. არის რაიმე გამოსავალი შესაძლებელი ადგილი არის ვაკანტური და სწორედ ამ ვაკანტურ ადგილებზე უნდა სადონ დარეგისტრირება. ხომ არ გაქვთ ინფორმაცია დაახლოებით რომელ უბნებშია, ვთქვათ, უფრო მეტად ვაკანტური ადგილები დარჩენილი? თითქმის ყველა რაიონში არის ვაკანტური ადგილები დარჩენილი, უბრალოდ არის ბაღები, სადაც მოთხოვნა მაღალი არის და იქ უკვე შევსებულია ჯგუფები და აქედან გამომდინარე, სწორედ თავად უნდა დაარეგისტრირონ ბავშვები, უნდა ნახონ რომელი ბაღი აწყობთ.
მშობლებს და რეგისტრაციის შესაბამისად უნდა განახორციელოს. ბატონ კახა, ვიდრე სხვა საკითხებზე გადავალთ, აუცილებლად მინდა ჩაგეკითხოთ თბილისის მერის კახაკალაძის განცხადებით ახალი სასწავლო წლის რეგისტრაციის შესახებ პერიფრაზ რომ მოვახდინოთ ძალიან ცუდი ხმები მისდის და არავინ გაბედოს ნაცნობობით ბავშვების დარეგისტრირება. რას ნიშნავს ეს თქვენთვის, როგორ ფიქრობთ, როგორ იღეთ ეს განცხადება და რატომ გააკეთა მერმა ასეთი ტიპის განცხადება ზოგადად? ბაღების თემა და ზოგადად ბავშვების თემა საკმაოდ სენსიტიური თემაა, როგორც მოგეხსენებათ, ყოველთვის არის მსგავსი ხმები, ჩვენთანაც მოდის თავისთავად მსგავსი ხმები. რეალურად ჩვენთვის ნებისმიერი კანონსაწინააღმდეგო ქმედება არის ჩრდილის მიღება სააგენტოსთვის. ამიტომ ჩვენ ყისიერად რეაგირებთ და მკაცრად რეაგირებთ ესეთ შემთხვევებზე. ჩვენთვის გასათვალისწინებელია მერის მოთხოვნები და შენიშვნები და ვითვალისწინებთ თავისთავად და სრულად გამჭვირვალეს ხვდით ყველა პროცესს, რაც შესაძლებელია რომ გავხადოთ. ანუ თუ ვერ დავარეგისტრირეთ ბავშვი, შემდგომი ეტაპისთვის ამის შესაძლებლობა ნაკლებად მოგვეცემა, შეიძლება ასე თქვა. შედარებით უფრო მსუბუქი ვითარება ბაგის ჯგუფებში, როდესაც სრულად ვთქვათ ვაკანტურია ყველა ადგილი. ფიქრობ რომ გაცილებით უფრო რთულია ვითარება ზედა ასაკობრივ ვთქვათ ჯგუფებში. რა შეგიძლიათ გითხრათ არის თქვათ რეალურად და სერიოზულად დგას ეს პრობლემა, რადგან არის კატეგორია, რომელიც შეიძლება არ არის სოციალურად დაუცველი, მაგრამ ფასიანი ბაღის ან კერძო ბაღის მომსახურების შესაძლებლობა მას რეალურად არ აქვს, ან არის შესაძლებლობა, როდესაც დედმამიშვილი უკვე სწავლობს, მაგრამ ვერ მოახერხა მეორე შვილის ჩარიცხვა იმავე ბაღში. რა არის აქ გამოსავალი? ჯგუფების გადატვირთულობა არის ჩვენი ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პრობლემა, რომელიც არის ჩვენი დიდი გამოწვევა. და სწორედ ამიტომ ჩვენ ვაშენებთ ბაღებს. წელს უკვე 11 შენობა, 11 ახალი შენობა შეემატება 17 სექტემბრიდან თბილისს და დაახლოებით 3000-მდე ადგილი დამატებით გვექნება და გვაქვს უკვე რეგისტრაციაც ხორციელდება ამ ახალ ბაღებში. აქედან გამომდინარე, გეტყვით რომ ჯგუფებში ბავშვების დამატება ნამდვილად არ არის დაგეგმილი და სადაც არის თავისუფალი ადგილები, მოუწოდებ რომ დაიწყონ რეგისტრაცია სწორედ ამ ბაღებში. დედმამიშვილის შემთხვევაში. ეს ძალიან მტკივნეული საკითხი და ამიტომ მტკივნეული თემა არის, თუმცა სამართლიანობა ითქვას რომ რეგისტრაცია ამ შემთხვევაში დასწრების პრინციპზე არის და ვინც დარეგისტრირდა, სწორედ მან შეავსო ჯგუფი. თუმცა ჩვენ მქონდა პირველი ეტაპი და ალბათ მანდაც ვერ დარეგისტრირდა, ესეთი кейსი არის, ესეთი შემთხვევა არის. პირველ ეტაპზე სწორედ დედმამიშვილებს ჰქონდათ შესაძლებლობა რომ დარეგისტრირებულიყვნენ, ასევე სხვადასხვა სოციალურად დაუცველი ბენეფიციარების შვილებსაც შეეძლოთ დარეგისტრირებულიყვნენ პირველ ეტაპზე. ანუ ეს პირველი ეტაპი 18 ივნისს დაიწყო და ეხლაც მიმდინარეობს, თუმცა პრიორიტეტი სწორედ მათ მიენიჭათ. ასე რომ ჩვენ ყველაფერი გავაკეთეთ იმისთვის, რომ ხელი შეგვეწყო როგორც დედმამიშვილებისთვის, ასევე სოციალურად დაუცველებისთვის. ბატონ კახა, თქვენ აღნიშნეთ, რომ ახალი ბაღები უკვე სექტემბრიდან დაიწყება. ჯერ კიდევ გაუხსნელ ბაღებშიც მიმდინარეობს რეგისტრაცია, მოისწრება ვთქვათ ისინი სასწავლო პერიოდის. ჩვენ უკვე დავასრულეთ 10 ბაღში 10 შენობის მშენებლობა. მიმდინარეობს ინვენტარის შეძენა და სხვადასხვა წვრილმანი საგნების, რომლებიც საჭირო არის ბაღის ფუნქციონირებისთვის, იგივე სათამაშოების და ამ შემდეგ. და 17 სექტემბერს ჩვენ აუცილებლად გავხსნით 11-ვე შენობას. როგორ ფიქრობთ, რატომ არის ესეთი დიდი მიმართვიანობა საჯარო ბაგა-ბაღებისადმი? პირდაპირ შეიძლება თქვა, რომ მაქსიმალურ ყურადღება ექცევა სახელმწიფოს და თბილისის მერიის მხრიდან ბაგა-ბაღებს. ჩვენი პრიორიტეტი რადგანაც არის ბავშვთა უსაფრთხოება, კვებითი უსაფრთხოება, საკვები პროდუქტების ხარისხი და ასე შემდეგ. ეს არის ალბათ შედეგი იმისა, რომ ჩვენ ბაღებზე, საჯარო ბაღებზე მაღალი მოთხოვნა არის. ან დაახლოებით რამდენი ბავშვია მაქსიმუმ დაშვებული რაოდენობის თვალსაზრისით ჯგუფებში და რამდენი პედაგოგი ყავს დღის განმავლობაში და არის თუ არა ცვლადი ვთქვათ მე. ეგეთი ნორმა ჯერჯერობით არ არსებობს და სტანდარტი არ არის თავისთავად, თუმცა ჩვენ ველოდებით კანონის იმ მუხლის ამუშავებას, სადაც ბაგაში დაშვებული არის 25 ბავშვი და 35 ბავშვი ზემო ასაკის ჯგუფებში. აქედან გამომდინარე, სწორედ ამ ციფრებზე შეგვიძლია ვისაუბროთ. ანუ მომავალი წლიდან, სექტემბრიდან ბაგა-ბაღების ჯგუფებში იქნება 25 ბავშვი ბაგის ჯგუფში. ეს არ გულისხმობს თავისთავად, იმიტომ რომ კანონის ეს მუხლი ამუშავებული არ არის. შესაბამისად, ბავშვების რაოდენობა სწორედ იგივე იქნება, რაც იყო წინა წელს.
გასაგებია, მოდით შევისვენოთ მოკლეს არეკლამო ჭრა და შემდგომ უკვე კვლავ ვუბრუნდებით დღე ეთერს. ინტერაქტივი ჩართულია, როგორ აფასებთ საბავშვო ბაგა-ბაღებში რეგისტრაციის პროცესს. თუ გაქვთ რეგისტრაციის პროცესის გარდა შეკითხვები ბაგა-ბაღებთან დაკავშირებით, შეგიძლიათ დარეკოთ ნომრებზე, იაქტიუროთ და მიიღოთ კიდეც კახაბერ გვანცელაძისგან პასუხი. თბილისის ბაგა-ბაღების მართვის სააგენტოს ხელმძღვანელი გსტუმრობს. მადლობა, რომ გვისმენთ. გაგვიზიარეთ, დაგვირეკეთ, მოგვიყევით. 292 11 88 292 11 99 ვუსმენთ ერთმანეთს. საბავშვიდობის მოგესალმებით კიდევ ერთხელ ეთერში განვაგრძობთ მუშაობას თემით ბაგა-ბაღების რეგისტრაცია. 11,000-ზე მეტი დარეგისტრირებულია და დაახლოებით 4,000-მდე ვაკანტური ადგილი ამ დრომდე კიდევ. როგორ აფასებთ საბავშვო ბაღებში რეგისტრაციის პროცესს, შეგიქმნათ თუ არა რაიმე დაბრკოლება, თუ გაქვთ შეკითხვა, შეგიძლიათ დარეკოთ ნომრებზე 292 11 88 292 11 89 და მიიღოთ ინტერაქტივში მონაწილეობა. დღეს გადაცემის სტუმარი აქვს კახაბერ გვანცელაძე, თბილისის ბაგა-ბაღების მართვის სააგენტოს ხელმძღვანელი. ხომ არ არის რაიმე ახალი ინფორმაცია, რომლის განახლებით შეთავაზების შესაძლებლობა გქონდეს რეგისტრაციასთან დაკავშირებით, როგორ მიმდინარეობს პროცესი ამ დრომდე გრძელდება, ხო? რეგისტრაცია მიმდინარეობს ამ ეტაპზეც. თავისთავად თავისუფალი ადგილებიც არის. კიდევ ერთხელ უფრო არის ბაღები, სადაც მოსახლეობის დასახლებიდან გამომდინარე ინტენსიფიკაცია, მოსახლეობის რაოდენობა მაღალია, მაგრამ ბავშვების რაოდენობა ბაღებში, ესეთ ტიპის დასახლებებში და უბნებში შეზღუდულია. აქედან გამომდინარე არის ბაღები, სადაც შესაძლებლობა ჯერ კიდევ არის რეგისტრაციის. მე მოვუწოდებ მშობლებს, რომ სწორედ ესეთ ბაღებში დაარეგისტრირონ ბავშვები. რა ტიპის სერვისების მომწოდებელია ჩვენ საუბრობთ, რატომ არის დიდი მოთხოვნა საჯარო ბაღებისადმი, მათ შორის დასაქმებული მშობლებიც რატომ ირჩევენ, თქვა საჯარო ბაღებს, რა ტიპის სერვისის მომწოდებელია ზოგადად დღეს თბილისში ბაგა-ბაღი? პირველ რიგში უნდა აღინიშნოს, რომ ბავშვთა უსაფრთხოება არის ჩვენი პრიორიტეტი და აქედან გამომდინარე მაქსიმალური ყურადღება ექცევა ყველა იმ სექტორს. ეს ბავშვთა უსაფრთხოება მულტისექტორული თემაა და აქედან გამომდინარე ნებისმიერი თემა, რომელიც დაკავშირებულია ბავშვთა უსაფრთხოებასთან, რეგულირდება. მაგალითად, ჩვენ აქტიურად მუშაობთ შენობების კონსტრუქციულ მდგრადობაზე და სამხაროულის ექსპერტიზის ბიუროსთან ერთად მუშაობთ ამ თემაზე, რომ ნებისმიერი შენობა, რომელშიც იმყოფება ჩვენი პატარები, იყოს კონსტრუქციულად მდგრადი. იცით, რომ სხვადასხვა პრეცედენტებიც ჰქონდა, როდესაც მშობლებმა გააპროტესტენ, თუმცა ჩვენ პრინციპულად ვუდგებით ამ საკითხებს და არანაირ დათმობაზე წასვლას არ ვაპირებთ, სადაც სამხაროულის ექსპერტიზა დადებს დასკვნას, რომ შენობა არის არამდგრადი, წუთსაც არ დავაყოვნებთ, რომ ბავშვი დავტოვოთ ესეთი ტიპის შენობაში. ასევე სახანძრო უსაფრთხოება არის ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი თემა და მუშაობთ 112-თან ერთად, ვამოწმებთ ბაღებს და შეგვაქვს ახალი ტექნოლოგიების მიხედვით სამი სამართო კვამლის დეტექტორები და ასევე სახანძრო კიბეებს რეკონსტრუქციას უტარებთ, საუკეთესო გეგმებს ვაკეთებთ და ესე შემდეგ და ესე შემდეგ. შემდგომი თემა გახლავთ ასევე ყაზტრანსგაზის მოთხოვნები. ჯერ კიდე არსებობდა ისეთი ბაღები ჩვენ სისტემაში, რომლებიც სამზარეულოებში მოიხმარენ გაზს და გაზგურები არავითარ შემთხვევაში არ არის მიზანშეწონილი ბაღებში და ვყიდულობთ ელექტროქურებს ესეთი ბაღებისთვის და გაზი საერთოდ აღარ მოიხმარება ჩვენ ბაღებში ამ პროექტების შემდეგ. ასევე უსაფრთხოების ბადეებს ვაკეთებთ ფანჯრებზე, რაც ნიშნავს იმას, რომ ჩვენ რეალურად მეორე სართულზე ყველა ფანჯარა გვინდა დავფაროთ, რომელიც იღება რეალურად დავფაროთ ესეთ ტიპის უსაფრთხოების ბადეებით. ასევე კვების უსაფრთხოება და სამზარეულოების უსაფრთხოება არის ჩვენთვის მნიშვნელოვანი თემა და სურსათის უნებლობის სააგენტოსთან ერთად სწორედ რამოდენიმე დღის წინ ჩვენ დავიგეგმეთ, რომ ახალი სასწავლო წლის დაწყებამდე, საამზადო წლის დაწყებამდე აუცილებლად შევამოწმებთ ყველა სამზარეულოს, რათა იყოს დაცული სანჰიგიენური ნორმები და ასევე პერმანენტულად მიმდინარეობს მომწოდებელი კომპანიის მიერ, საკვები პროდუქტის მომწოდებელი კომპანიის მიერ სხვადასხვა ლაბორატორიული შემოწმებების, სერტიფიკატების მოწოდება ამა თუ იმ პროდუქტზე. სწორედ ეს არის მთავარი ნიშნული ჩვენი ბაღების,
რომ მეტად რეგულირდება ეს უსაფრთხოების ნაწილი და მეტად უსაფრთხო არის ჩვენი ბაღები. მიუხედავად იმისა, რომ სხვადასხვა პრეცედენტები არსებობს თავისთავად, მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ აქაც მყისიერი რეაგირება მოვახდინოთ და პრევენცია გავაკეთოთ. როგორ აფასებთ საბავშვო ბაგა-ბაღებში რეგისტრაციის პროცესს? ინტერაქტივის შეკითხვა და ჩვენ ახლა გვაქვს შესაძლებლობა ჟურნალისტ ანა ბროლაძეს მოусმინოთ. საღამოშვიდობისა, მოგესალმებით ანა. მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს სანელებს და სტუმარს. რამდენიც მაქვს ინფორმაცია, თქვენ თავად შეგექმნათ პრობლემა ბავშვის რეგისტრირებასთან დაკავშირებით. რა ტიპის იყო ეს პრობლემა? თუ შეიძლება რომ მოგვიყვეთ. კი, მე აღმოჩნდი იმ კატეგორიის დედებს შორის, რომლებიც ვერ შეძლეს სამწუხაროდ ბავშვების დარეგისტრირება ბაღებში. პრობლემა იყო ის, რომ 12 საათის როდესაც გაშვებული იყო რეგისტრაციის ფორმა შესაბამის ვებგვერდზე, დაეკიდა სერვერი, თუმცა დღეს მოვისმინე ამ პრობლემის პასუხად, რომ ეს არ იყო თვითონ ბაღების სააგენტოს პრობლემა და იყო პროვაიდერების პრობლემა, თუმცა არა მხოლოდ მე, არამედ ძალიან ბევრი ადამიანი ჩემს გარშემო, მათ შორის იმ ადამიანებსაც, რომლებიც ჩემს დახმარებას ცდილობდნენ შექმნათ ასეთი ტიპის პრობლემა. შემდეგ იყო ის, რომ როდესაც გაიხსნა დაახლოებით რამდენიმე განტვირთვის შემდეგ, ეს იყო ალბათ 30 წამი, მაქსიმუმ 1 წუთი, გამოვიდა უკვე აპლიკაციის ფორმა და როდესაც ვავსებდი, რამდენჯერმე დამიწერა, რომ ვერ გავიარე რეგისტრაცია, რადგან არ იყო ვაკანსია, თუმცა ამის შემდეგ მორიგი განტვირთვის რეგისტრაციული რეფრეშის შემდეგ მიჩვენა, რომ იყო 3-5 ადგილი დარჩენილი ჩემი შვილის კატეგორიაში, 2-დან 3 წლამდე კატეგორიაში, თუმცა ამის მიუხედავად, როდესაც შევავსე ისევ, მიჩვენა, რომ არ იყო საკმარისი ადგილები. მე მოგვიანებით უკვე ვცადე, რომ რამდენიმე ჩემს რაიონში და მიმდებარე რაიონებში შესაძლოა იყო კიდევ დიდი გაჭირვების შედეგად მეტარებინა ბავშვი, ცადე და 2-3 კატეგორია აბსოლუტურად აღარ აჩვენებდა უკვე აღარაფერს. იყო დარჩენილი თქვა უფრო სხვა ჯგუფებში, მაგრამ ბაგას კატეგორია რაც არის, იქ საერთოდ საოცრება ხდებოდა, იმდენად მალე შეივსო, რომ უბრალოდ არ ვიცი. ანა, რატომ თქვათ ირჩევთ ამ შემთხვევაში საჯარო ბაღს და ასევე მაინტერესებს თქვათ რა პრობლემა შეიძლება შეგიქმნათ თავად თქვენ როგორც დასაქმებულ დედას და რომელსაც რეალურად ჭირდება დახმარება იმისთვის რომ მისი შვილი იყოს უსაფრთხო როდესაც თავად მუშაობს. დატოვების მოდი ასე ვთქვათ, ხშირ შემთხვევაში არის ხოლმე ის რომ საწავლიყვანო ბავშვი ესცემა დგას დღის წესრიგში მშობლისთვის. ჩემ შემთხვევაში მე მეორე პატარად მყავს, რომელიც არის 1 წლის გახდება ახლა ერთ კვირაში. ჩემ შემთხვევაში დატოვების პრობლემა არ არის, იმიტომ რომ მყავს დამხმარეები, ოჯახის წევრები, მაგრამ ბაღი მარტო ის ხომ არ არის, რომ მშობელმა პირობითად თავიდან მოიშორო შვილი, იმიტომ რომ მოიშორო უხეშად გულისხმობს, იმიტომ რომ მუშაობს. არის ის, რომ ბევრი რაღაცა სწავლობს ბავშვი ბაღში, ხომ, სოციალურ გარემოში თავის დამკვიდრებას, რაღაც ბავშვებთან კომუნიკაციას, კიდევ სხვა უნარჩვევებს და სკოლამდელი აღზრდისთვის, განათლებისთვის და მნიშვნელოვანია, ხომ, ეს ეტაპი. ამ კუთხით არის ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი, ამიტომ მინდოდა რომ თქვათ ბაღში მოხვედრილიყო და დამერეგისტრირებინა. თუმცა რა თქმა უნდა, ხა ორი ბავშვის მოვლაც არ არის მარტივი ამბავი და ბაღი ამ შემთხვევაში იქნებოდა კარგი დახმარება. მე დღეს ხუმრობდი კიდეც რომ შესაძლოა ვიზრულებულ გავხდეთ, რომ გადაღებებზე ვატარო პატარა თუ ვერ მოვახერხებ, რომ თქვათ ან როდესაც დაიწყება სწავლა, გადავიყვანო რომელიმე ბაღში. ბევრი წლების შემდეგ ერთადერთი ადგილი, სადაც მოვძებნე თავისუფალი კატეგორია ჩემი შვილის ასაკისთვის, ეს იყო ვაკის რაიონის 118 ბაღი, რომელიც აღმოჩნდა, რომ არის მე ნახე მისამართი წმეთში, ბუნებრივად შეუძლებელია ფიზიკურად ნაძალადებში ვცხოვრობ და წმეთში ვატარო, თუმცა მივიღე დღეს ბაღების სააგენტოს ხელმძღვანელისგან ასეთი ტიპის პასუხის, რომ ჯერ კიდევ არის დარჩენილი ადგილები და რადგან კონკრეტულ უბნებში არის ძალიან დიდი მოთხოვნა და ადგილები არ არის საკმარისი, სადაც სხვა უბნებში. რომ აღარაფერი ვთქვათ იმაზე, რომ წარმოუდგენელია მაგალითად ნაძალადებიდან განში ატარვან, მუხიანში ატარვან, ვაკეში ატარვან საბურთალოზე, ამაზე რომ თვალი დახოჭო, მაინც არ იყო საკმარისი რაოდენობა, იმიტომ ძალიან მალე ამოიწურა ადგილები. ეს რეალურად ძალიან სერიოზული პრობლემაა და ძალიან ბევრი ადამიანია ჩემს გარშემო ასეთი დედები, რომლებსაც პრობლემა შეექმნათ სერიოზული, რომლებსაც სასიცოცხლო მნიშვნელოვანია ზუსტად იმიტომ რომ მუშაობენ და უბრალოდ არ აქვთ გამოსავალი და ვერ წარმომიდგენია რა უნდა ქონ. ახლა მე შეიძლება მე ძალიან გაბრაზებული დედის პოზიციიდან ვლაპარაკობ და შესაძლოა არ ვიყო თავის ბოლომდე ობიექტური, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მხოლოდ ჩემი სახელით დამერწმუნეთ რომ არ ვლაპარაკობ ძალიან ბევრი ჩემი მეგობრებთან საუბრობ, რომლებსაც შეექმნათ დღეს ასეთი
ტიპის პრობლემები, რომ ტექნიკური, მათ შორის ტექნიკური ხარვეზების გამო ძალიან გვიან დაიწყო რეგისტრაციის პროცესი, გვიან გაიხსნათ აპლიკაციის ფორმა, ამით და ძალიან მალე შეივსო ადგილები და ფიზიკურად ვერ მოახერხეს ბავშვების დარეგისტრირება. გასაგებია, უღრმესი მადლობა, ანა ბროლაძე საუბრობდა ჟურნალისტი, ნაკლებად კარგი გამოცდილებით, რომელიც ექვთარ შვილის დარეგისტრირება საბავშვო ბაღში უკავშირდებოდა, მან ვერ მოახერხა. კიდევ ერთხელ ჩაგეკითხებით, ამიტომ ასეთი შესაძლოა არის ძალიან ბევრი მშობელი. არის შესაძლებელი გარკვეული ვთქვათ ტიპის გამოსავალი მოიძებნოს, ან დამატებითი ჯგუფების სახით, ან დამატებითი ადგილების გამოყოფის სახით, როგორც წესი აქამდე არსებობდა ეს პრაქტიკა, რომ სწავლის დაწყებამდე პერიოდში ხდებოდა გარკვეული ადგილების დამატება. პირველ რიგში უპასუხებ ტექნიკურ ხარვეზებზე, კიდევ ერთხელ მე თავად ვანახე ქალბატონ ანას, თუ როგორ დარეგისტრირდა, ყოველ წამიერად როგორ რეგისტრირდებოდა სხვადასხვა ბავშვი ჩვენ პორტალზე, ჩვენ საიტზე, მე არ ვიცი ხმან თავის თვალით ნახა და წესით უნდა დაეჯერებია ეგ როგორ მიმდინარეობს ონლაინ რეჟიმში სრულიად გამჭირვალედ რეგისტრაცია, მაგრამ მესმის ახლა მისი პოზიციას თავისთავად იმ ბაღში სადაც მასურდა იქ ვერ დაარეგისტრირდა და შეიძლება ძალიან სუბიექტური იყოს. თუმცა სრულიად ამ სიტყვის მნიშვნელობით პროცესი მიმდინარეობს სრულიად გამჭირვალედ და სამართლიანად. ვინც შეძლო და დაარეგისტრირა ბავშვი დაარეგისტრირა და ჯგუფი დაიხურა, ჩვენ ვერ მივცემთ ჩვენ თავისუფლებას, რომ ჯგუფები იყოს უკიდეგანო, დატვირთული და აქვს ყველაფერს თავისი ზომა და ნორმა და სტანდარტი და ეს პირველ რიგში სანჰიგიენური ნორმებით არის გამოწვეული. ბავშვებში ბევრი ბავშვის ჯგუფებში ბევრი ბავშვის ყოფნა სრულიად წარმოუდგენელია, იმიტომ რომ ამის სივრცეც არ არსებობს, არც ნორმები გვაძლევს ამის საშუალებას და ისედაც გადატვირთულ ჯგუფებში ჩვენ კიდევ ვერ დავამატებთ ბავშვებს და ეს პირველ რიგში ბავშვების ჯანმრთელობაზე აისახება და ვერავითარ შემთხვევაში ამას ვერ დავუშვებთ. სამწუხაროდ ეგრეა, თუმცა კიდევ ერთხელ რომ გამოსავალი გვაქვს, ეს გახლავთ ახალი ბაღების მშენებლობა, რომელსაც ყოველწლიურად ჩვენ ახალ ბაღებს ვამატებთ და 11 შენობა შეემატება წელს, როგორც გითხარით, მომავალ წელს ასევე 10 ახალი ბაღი გაიხსნება კიდე. სამწუხაროა ის, რომ მოსახლეობის ინტენსიფიკაციიდან გამომდინარე შეიძლება არ იყოს თანხმედრა ბაღების, რომ თქვათ, იგივე ნაძალადებში თქვათ მას სადაც სურდა რომ დაერეგისტრირება ბავშვი, იქ მალევე შეივსო ალბათ და აქედან გამომდინარე ვერ დაარეგისტრირა თავისი ბავშვი. თუმცა არის სხვა რაიონები, სადაც შესაძლებელი არის ბავშვის დარეგისტრირება, იგივე ნაძალადების რაიონში ჩვენ გავხსნით ახალ ბაღს, ვინც ნაძალადებით ის ხეხილსანერგე მეურნეობა არის ესეთი დასახლება, სადაც ხსნით სრულიად ახალ ბაღს. აქედან გამომდინარე ამ რაიონში შესაძლებელი არის მოიძებნოს ეს ადგილი, თუმცა თუ ბაგაზე არის საუბარი, მე ვადასტურებ, რომ ახაც შევსებული არის 2-დან 3 წლამდე ჯგუფები. რაც შეეხება დიახ, დასრულეთ და ჩაგეკითხებით. კი ბატონო, ძირითადად გამოწვევა თქვენ მაინც აღნიშნეთ ჯგუფებში ბავშვების რაოდენობა. რა არის თქვათ მთავარი პრობლემები, რომლის წინააღმდეგაც ასე ვთქვათ იბრძვით მუდმივ რეჟიმში? პირველ რიგში ჩემი და ჩემი გუნდის და მერის პრიორიტეტი, ასევე ქალაქის მერის პრიორიტეტი გახლავთ ბავშვთა უსაფრთხოება. ეს პრიორიტეტი არის ის თემა, რომელიც არის ჩვენი მთავარი გამოწვევა. და თავისთავად როგორც მოგახსენეთ, ეს მულტისექტორული თემა არის, არ გულისხმობს მხოლოდ ერთ თემას, ან რამოდენიმე თემას. ეს არის ჩვენთვის ფიზიკურის გარდა ასევე კვებასაც გულისხმობს, ცხადია. ყოველ მხრივ, ანუ ბავშვთა უსაფრთხოება არის ჩვენთვის მთავარი პრიორიტეტი და ამისთვის ყველაფერს ვაკეთებთ. აქედან გამომდინარე, თავისთავად ერთ-ერთი ნაწილი ამ უსაფრთხოების არის ჯგუფების გადატვირთულობა. როდესაც ჯგუფში იყოფება ძალიან ბევრი ბავშვი, აქ ირღვევა სანჰიგიენური ნორმები, არის პრობლემები სხვადასხვა დაავადებების გავრცელების კუთხით და ვცდილობთ, რომ სწორედ ეს პრობლემები აღმოფხვრათ და ამ პრობლემის გადაჭრა და გადაწყვეტა არის ახალი ბაღების მშენებლობა, რომელსაც ჩვენ ძალიან აქტიურად ახორციელებთ. კვებასთან დაკავშირებით გითხავთ მაინც, რომ იყო გარკვეული პერიოდით ძალიან დიდი ვნებათა ღელვა, მარილისა და შაქრის ამოღებას გულისხმობ კონკრეტულად, როგორ დარეგულირდა შემდგომ ვითარება. მშობლები მუდმივად ითხოვდნენ, თუნდაც მცირეოდენობით შემცირებულიყო და საერთოდ არ ამოღებულიყო საწყის ეტაპზევე, რადგან ბავშვს გაუჭირდა ადაპტირება. როგორი იყო თქვა რეკომენდაციები, რითიც თქვენი ხელმძღვანელი და როგორია ვითარება ახლა?
მინდა გითხრათ, რომ ვითარება ამ ეტაპზე სრულიად დამაკმაყოფილებელია, მიუხედავად გარკვეული პროტესტისა მშობლების მხრიდან, ბავშვები უზრუნველყოფილი არიან ჯანსაღი კვებით. ჩვენ წინა წელს მივიღეთ ახალი რეგულაცია, ანუ საქართველოს მთავრობამ მიიღო ახალი რეგულაცია, დადგენილება ნომერი 497, რომელიც აწესრიგებს სწორედ ამ სფეროს. შესაბამისად განსაზღვრული არის დღიური ნორმა 1292 კალორია, რაციონი და მენიუ სწორედ ამ კალორიების მიხედვით არის განსაზღვრული, ასევე რეკომენდირებული არის ბავშვებისთვის, რომ შემცირებული იქნას შაქრის ოდენობა და მარილის ოდენობა, რაც განახორციელეთ თავისთავად. ასე რომ ამ ეტაპზე ვფიქრობ, რომ ჩვენ ყველაფერი გავაკეთეთ იმისთვის, რომ ბავშვების კვება იყოს სრულიად ჯანსაღი. და რაც შეეხება სააღმრძელო და სასწავლო პროცესს, როგორია ვითარება და რაიმე სიახლეების დამატებას ხომ არ ვთქვათ ითვალისწინებთ უახლოეს მომავალში? განათლების სამინისტროსთან ერთად მუშაობთ ამ პროცესზე. სააღმრძელო პროცესი ყოველთვის მოითხოვს ახალ მეთოდოლოგიას და განახლებას. მათთან ერთად ჩვენ გეგმავთ მეთოდისტების, ეგრეთ წოდებული მეთოდისტების, ანუ სააღმრძელო კოორდინატორების, სააღმრძელო პროცესის კოორდინატორების გადამზადებას და შემდგომ ამისა სწორედ ეს მეთოდისტები გადაამზადებენ ყველა აღმზრდელ პედაგოგს და აღმზრდელის თანაშემწეებს. შემუშავებული არის აღმზრდელ პედაგოგის სტანდარტი, რომლის იმპლემენტაციაც უკვე დაწყებული არის და სწორედ ეს ტრენინგები იქნება მთავარი ხელშემწყობი იმისა, რომ შეიცვალოს ასევე სხვადასხვა მიდგომები და შემოვიდეს თანამედროვე მიდგომები სააღმრძელო პროცესში. რას გულისხმობს თანამედროვე მიდგომა? რა არის შესაძლებელი კონკრეტულად? პირველ რიგში ეს გახლავთ აღმზრდელ პედაგოგის სტანდარტი, განსაზღვრული არის კონკრეტული კრიტერიუმები, თუ როგორ უნდა იმუშაოს აღმზრდელ პედაგოგმა თავის თანაშემწესთან ერთად. და სწორედ ეს პრინციპების ინტეგრირება მოხდება უკვე მიმდინარე წელს. ბატონ კახა, ესე რადგან თქვენ აღნიშნეთ, რომ მეტნაკლებად არის მუდმივი პროცესი გაუმჯობესებაზე ზრუნვა, რამდენად თქვათ ხვდებით მშობლებს, რამდენად ითვალისწინებთ მათ მოსაზრებებს, რა სურთ მათ და როგორ წარმოუდგენიათ პროცესის უფრო მეტად გაჯანსაღება? მშობლებთან კომუნიკაცია მუდმივად ხორციელდება, იგივე შარშან როდესაც დავინიშნე, ერთ-ერთი პირველი ჩემი შეხვედრა გახლავთ მშობლებთან. მშობლების აზრით ჩვენთვის არის ყველაზე მნიშვნელოვანი და პირდაპირ აისახება ჩვენი მათთან ურთიერთობა, ჩვენ გეგმებზე, ბავშვების უსაფრთხოდ ყოფნა, მათი კმაყოფილება ჩვენთვის არის მთავარი. სწორედ მშობლებისგან ვღებულობთ პირველად ინფორმაციას, თუ რა შევცვალოთ, რა გეგმები დავისახოთ და რა განვახორციელოთ, რა პროექტები განვახორციელოთ. მშობლების მოთხოვნები არის მრავალფეროვანი და ჩვენ ვცდილობთ, რომ მაქსიმალურად გავითვალისწინოთ ყველა რაციონალური მოთხოვნა. არარაციონალური რა მოგისმენიათ ყველაზე მეტად თქვათ? ხშირად მომისმენია მშობლებისგან, რომ შაბათ-კვირას გქონდეს სერვისი და შაბათ-კვირასაც დავიტოვოთ ბავშვები ბაღებში. თუმცა თანამედროვე მიდგომებით და სტანდარტებით ბავშვების ოჯახებში ყოფნაც მნიშვნელოვანი არის, მიუხედავად იმისა, რომ მესმის მათი, რომ ეს ერთ-ერთი პრობლემა არის, რომ როდესაც მუშაობს ადამიანი და დასაქმებული რთული არის ყველაფერს გაუძღვე, მაგრამ ბავშვებს მათ ფსიქოლოგიაზე, ჯანმრთელობაზე აისახება ეს ყოველივე, ასე რომ ჩვენთვის თავისთავად ესეთი მოთხოვნები მისაღები არ არის. უღრმესი მადლობა, შევაჯამოთ ჩვენი საუბარი, თუ შეიძლება, რამდენი ადგილი ამ ეტაპისთვის დარჩენილი და კიდევ ერთხელ ვთქვათ, გავუსვათ ხაზი, რა შესაძლებლობები აქვთ და რა გამოსავალი შეიძლება არსებობდეს მათთვის, ვინც ვერ მოახერხა რეგისტრირება ამ დრომდე. მოუწოდებ ყველა მშობელს, რომ გაგებით მოეკიდონ იმ თემას, რომ არის ბაღები, სადაც უკვე შეივსო ჯგუფები, მიუხედავად იმისა, რომ ტერიტორიული პრინციპიდან გამომდინარე შეიძლება ეს ბაღი ახლოს არის მათთან, მაგრამ სამწუხაროდ რეგისტრაცია ვერ მოახდინეს. თუმცა ესეც ობიექტურად შეიძლება ითქვას, რომ ამ შემთხვევაში სხვა გამოსავალი ამ პრობლემას არ აქვს, გარდა იმისა, რომ სხვა ახლომდებარე ბაღში უნდა დავარეგისტრიროთ ჩვენი პატარა
და შევეცადოთ რომ დავიცვათ ის ნორმები გამომდინარე იქიდან რომ ჯგუფების გადატვირთულობა მიზანში წონილი არ არის მიუხედავად იმისა რომ არის ესეთი ბაღები სადაც ბავშვების რაოდენობა მაღალი არის მაგრამ ჩვენ კიდე ხელი არ უნდა შევუწყოთ იმას რომ ეს პროცესი იყოს განგრძობითი და დავარღვიოთ ყველანაირი ნორმები რომლებიც ბავშვის ჯანმრთელობაზე ზემოქმედებს ამ რიცხვის ან ვთქვათ ვაკანტური ადგილის გაჩენის შემთხვევაში რა პრინციპით ხდება ბავშვის ჩასმა წინასწარ ხდება განცხადების დატოვება ამ შემთხვევაში რომ ვურჩიოთ კიდეც როგორ უნდა მოიქცეს მშობელი იმისთვის რომ სასურველ ბაღში დარეგისტრირდეს თუ ამ ეტაპზე არ არის ვთქვათ ადგილი არის ერთეული შემთხვევები, როდესაც ბავშვი აღარ აგრძელებს სწავლას საამზელო პროცესს და ამ შემთხვევაში თავისუფალი ადგილი ჩნდება და თავისუფალი ადგილებიდან გამომდინარე ხდება მხოლოდ რეგისტრაცია, ასე რომ ურჩევ მშობლებს რომ ან სააგენტოს მომართონ განცხადებით ელექტრონულად, ან თავად ახლომდებარე ბაღში დაარეგისტრონ თავის განცხადება და ასეთი თავისუფალი ადგილის არსებობის შემთხვევაში უშუალოდ ადმინისტრაცია დაეკონტაქტება მათ. უღრმესი მადლობა. თბილისის ბაგა-ბაღების მართვის სააგენტოს ხელმძღვანელი კახაბერ გვანცელაძე გსტუმრობდა. უღრმესი მადლობა წარმატებებს გისურვებთ. დღეს საუბრობდით რეგისტრაციის პროცესზე ბაგა-ბაღებში. ამ დროის მონაცემები დაახლოებით 11000-მდე უკვე შევსებული ადგილი, დარჩენილია 4000-მდე. გაქვთ შესაძლებლობა მუდმივ პროცესში მიიღოთ მონაწილეობა და დაარეგისტრიროთ თქვენი პატარა. უღრმესი მადლობა საეთერო სტუდიაში მუშაობდი ნინი ხუგაშვილი. მადლობთ. გაგვიზიარეთ, დაგვირეკეთ, მოგვიყევით 292 11 88 292 11 99 ვუსმენთ ერთმანეთს